თუ ალერგია გაქვს და აბებს ღებულობ, შეიძლება საკუთარ თავს უფრო აზიანებ, ვიდრე ეხმარები. არავინ გეუბნება მთავარს, რატომ გიბრუნდება ალერგია ისევ და ისევ? ალერგია არ არის უბრალოდ მტვერზე რეაქცია. ეს არის იმუნური სისტემის არასწორი მუშაობა. ანუ შენი ორგანიზმი საკუთარ თავს ებრძვის. რატომ ხდება ეს? ნაწლავის პრობლემა, ტოქსინებით გადატვირთული ორგანიზმი, სუსტი იმუნიტეტი, ვიტამინების დეფიციტი და შენ ამ დროს მხოლოდ სიმპტომს აქრობ. გონია პერიოდი, როცა ალერგია გაქრა და მერე ისევ დაბრუნდა. აი ზუსტად ეს ნიშნავს, რომ მიზეზი არ მოგვიგვარებია. თუ გინდა რომ მართლა მოიშორო ეს პრობლემა, უნდა დაიწყო შიგნიდან. ორგანიზმის გაწმენდა, ნაწლავების აღდგენა, იმუნიტეტის გაძლიერება. სწორედ ალოე ვერა ასუფთავებს და ალაგებს კუჭნაწლავს. პრობიოტიკი აღადგენს მიკროფლორას. პროპოლისი აძლიერებს იმუნიტეტს. ეს არ არის სასწაული პროდუქტები, ეს არის სწორი მიდგომა. თუ დაიღალე დროებითი შედეგებით, მომწერე სიტყვა ალერგია და დაგიხმარები მიზეზების დალაგებაში, არა მხოლოდ სიმპტომის დამალვაში.